აი რა მალე გაირბინა ერთმა კვირამ ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო და ჩვენ ისევ ერთად ვართ. და რახან მხედავთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ეთერშია ყველაზე მხიარული და სასიამოვნო და საინტერესო გადაცემა კომედია არხზე, ანეკდოტების რვეული. მე ნიკა არაბიძე ვარ ტრადიციულად და მოდით ერთად ვნახოთ რა მოგვიმზადეს ჩვენმა მეგობრებმა. და რაღა თქმა უნდა, უნდა დავიწყოთ მერვე ადგილით. ჩემო მაისე, წლეულ ძალიან ბევრი ტურისტი მყავდა. მერე კაია ბიჭო ეგ აბა. რუსები გინდა, ფრანგები, ოპა! ფრანგები გინდა, იტალიელები, ფილიპინელები, აბა. რას ამბობ კაცო? ოხ, კაია ბიჭო. იმდენი ინგლისელი მოვიდა, იმდენი რომ ვერ დათვლი. მოიცა მერე შენ ინგლისური იცი? როგორ არ ვიცი? აბა მამა როგორ არის? ახლა არა უშავს, კარგათა. რაც უნდა ახლა მაგ კაცს კითხვა, კარგად რო იქნება ამნაირი განათლებული შვილის ხელში? საკითხავია ეგ. მეშვიდე ადგილი. აი მე. უფრო მაგარი, უფრო მაგარი. ჭიჭიკია შედის ბიბლიოთეკაში. აა ვიცი მე მაგ ანეკდოტი. შედის ბიბლიოთეკაში და მეითხოვა მწვადი. შენ შტერო, შენ რა უნდა ბიბლიოთეკაში მწვადს? ქაბაბი მეითხოვა. ორი პორცია ქაბაბი მინდა. კი, კი. აპარა ბიბლიოთეკაში აკეთებენ ყველაზე კაი ქაბაბს და აგერ მიყვარ რომ ვაჟასთან აფთიაქია კიდე იქ აკეთებენ მწვადს. ხუთიანს. მეექვსე ადგილი. მოკლედ. ყოველი სიტყვა, რასაც თქვენ იტყვით, შეიძლება გამოყენებულ იქნეს თქვენ საწინააღმდეგოდ. გასაგებია, ბიჭო? ძუძუ! არა და რძე უნდა ახლა ამას ხო ვიცი რაღა შორიდან მოდი შე კაი კაცო უთხარი პირდაპირ. სანამ მეხუთე ადგილს შემოგთავაზებდეთ, მოდით ერთი ანეკდოტი მეც მინდა მოგიყვეთ. ონკანი გაგიფუჭდათ, უთო გადაგეწვათ, ნათუ რა შესაცვლელი. პარლამენტარი გამოძახებით, გამოიძახეთ პარლამენტარი, მართალია ვერაფერს გაგიკეთებთ, მაგრამ დაგარწმუნეთ რომ ყველაფერი კარგად არის. მეხუთე ადგილი. ბიჭო, მაინც ეგ ნადები რომ ნახე მე? მაინც იქ არ ეწერა იქ. ეს ნახე ბიჭო, ეწერა და ბიჭო, არა ეწერა თქვა, გეკურება. მეიცა ელანზე, მეიცა. რომ არა? მოი ელანზე აგერ. მოდი, მოდი. ხო. გაფიცებ, ორფერს მითხარი. რამდენია 8 ჯერ 5? ო. ბიჭო, ჯვარი აქაურობა, მტერ და ყველაფერი კაია ოჯახში და 40. 40 რა იქ? ძალიან კარგი, ასე უნდა ვიანგარიშოთ 41-ს გამოვაკლოთ ჯვარი აქაურობას და მშვიდობა და სიკეთე მოგცეთ ღმერთმა 40 უდრის, ეს არ მოგვსვლოდა რა კაი იყო და რა მალე გადის დრო წლის თავს. აბა რა. მაშაც მეოთხე ადგილის ჯერია. დავწერე ბიჭო ერთიანი მიწერი, არ გადის ბურთი მოკალე, არ ვიცი ბიჭო, არ ორი თამაში, სამი თამაში, ხო შეიძლება ერთი არო ბურთი. ბიჭები. არო, ძამია. სიგარეტი არ გაქვენ? არ გვაქვს. სად სიგარეტი? არაფერი არ გაქვენ თქვენ მაგას დროს. ბიჭო, ჭიჭიკია. გაფიცებ ერთი მითხარი. შენ რო პირველი რძალი ყავდა, ხო იცი? ხო. მაგი რეიზაგო უშ. მამას არ მიძახდა. ბიჭო, ახლა მორე რო გყავს. იგი გეძახის მამას? აგი კი მეძახის, მაგრამ რად გინდა? დედას. ოვა. მოდი. ა ბიჭო, ბედნიერი კაცი, რამდენი ყავს ნეტა ამას ბიჭი. მესამე ადგილი. ეგ ჩემია. ეხლა ჩემი მას, იგი ამას, დავაი. მიშიკოზირები ბიჭები, მიშიკოზირები. აი, ჩემო ბიჭო. ეგ რა დააქვს ბიჭო? რა დააქვს? ეგ რა დააქვს? ვატყუებს დიდ ჩემი ბიჭო. ვინი? რა დააქვს? რა დავარტყი, აგიხსენე რა? შენ დაარტყი და მე აგიხსნა ბიჭო, რას ჯობი? ვინი? ბიჭო. შენ უნდა ამიხსნათ, აბა ვინ უნდა ამიხსნათ? აუ, ეგ მომაკლებინებს თავს დიფერით შენ სიცოცხლეს პიცავ, არ სიმონ. არ გინდა. ვინას მაგაკლავ? არ გინდა. ვაჩედი ბიჭო. ვაჩედი. არ გინდა, არ გინდა. ვაიმე, ვაიმე, არ გინდა. გაჩედი ხალხო, გაჩედი. გაჩედი. გაჩედი თორე სულ ყველას გავყრია და აქედან, ვაიმე. შენ კაი ადამიანო, შენც კიდე ციხეში თუ ზიხარ, გარეთ ყოფნა ჯობია ვითომ იყავი ცოტა ხან მან და ჩვენ მოვა. სანამ შემდეგ შემოგთავაზებდეთ, მინდა ერთი ანეკდოტი მეც მოგიყვეთ. ჭიჭიკეს ყავს ცოტა უზრდელი თუთიყუში და ერთ დღესაც სუფრა აქვს სახლში და მიდის მა ქეიფი ერთი ამბავი და შუა ქეიფის დროს უცებ აყვირდა თუთიყუში. თამადა ტრაკია, თამადა ტრაკია. ისახეს ნუ გაბრაზდა ახლა. თამადა ამაზე და ჭიჭიკეს ეუბნება, შენ თუ ამ თუთიყუშს დამიკლავ და შემიწვავო, 200 დოლარს შუქნია. გავარდა ჭიჭიკე, გაიყვანა ეს თუთიყუში გარეთ და უნდა დაკლას და თუთიყუში შეეხვეწა. ჩემმა გივროთო წიწილა დამუკალია აგერო ქათამიო და ის მიუტანე ძალიან არ მიხვდეს ახლა შემწვარი ერთნაირი ვართ ორივეო. ნუ ასეც მოიქცა ჭიჭიკე, მიართვეს თამადას წიწილა, შესანსლა და მერე ცოტა ხანში ახსენებს ჭიჭიკე, აი ის 200 დოლარი რო უნდა მოგეცათო ჩემთვისო ის. ნუ ებევრა ახლა თამადას ეს და ნუ თამადას ახლა ებევრა ეს რა ქვია და 200 დოლარი ახ ამ პატარა წიწილაში რანაირად მოგცე არ გსცხვენიაო და ამ დროს ვერ მოითვირა თუთიყუშმა და შემოვარდა. რა ვთქვი მე ტრაკია მაგ დედა გავიდა. ეს მეგობრის ბიჭია ვერ ჩერდება მარტო სახლში და მე დამყავს ხოლმე. მაშ ასე მეორე ადგილი ვნახოთ. აუ, თავი მისინდება. აუ. ნეტა რა მოხდა წუხელ აქ? თათული, მამიკო. წუხელ რა მოხდა? რა მოხდა და გუშინ გაგლეჯილი მთვრალი მოხვედი სახლში. მიანგრიე, მოანგრიე ყველაფერი. მე და დედიკომ ძლივს ჩაგაგდეთ ლოგინში. ხო და ტანსაცმელს რო ხდიდით, ასე ყვირვედი, თავი დამანებეთ ბოზებო. ცოლიანი ვარო. ხო და დედიკომ დღეს დილით საჩუქრად ლუდია მოგიტანა. ახლა დასაყოლებელზეა წასული. ამას რა კაი სიმთვრალე ქონია ბიჭო და მე რა სიკვდილი მემართება, აპა, ა? პირიქით რო ვარ. და ის ღა დაგვრჩენია რომ პირველი ადგილი წარმოგიდგინოთ ჩემო მეგობრებო. გთხოვთ. დაგიჭირო ახლა, ჰა? არა ძამა, მიჭირავს უკვე. ჰა? არა და კაი ზეუმნება, ორ კაცს ეკავოს უფრო ნადიოჟნი ხო არის? მოკლედ ჩემო კარგებო, აი ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემა. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მეგობრებს იმისთვის, რომ თქვენ ისიამოვნეთ და უბრალოდ შეგახსენოთ, რომ სულ რაღაც ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით ერთმანეთს ისევ აქ, ისევ ამ ადგილას. კარგად ბრძანდებოდეთ. წამოდი ბიჭო, შენ მოდი აქ. წამოდი ახლა გაჭმევ პონჩიკს. გამოდი. ძმა კაცები ნუ არ მომიყვანო კიდევ ახლა შენ არ ყოფდი მარტო.